ანუ რის გამო რომ საიდუმლოება შენახული ყოფილიყო ამის გამო განადგურდა 10000ობით ადამიანი ანუ გენოფონდი იმიტომ რომ ორი დღით ადრე აეღო ჟუკოვს ბერლინი 1,000,000 ჯარისკაცი შეაწყვიტა არანაირ ლოგიკაში არ ჩდება აქ არ არის საუბარი ამერიკა კარგია რომელიღაც ქვეყანა ცუდი აქ არის საუბარი მის მოქალაქეს როგორ ეპყრობა ის და მის მოქალაქეს მაქსიმალურად იცავს ცივილიზებული სამყარო ხოლო საბჭოთა კავშირისთვის მოქალაქე არ არსებობდა საბჭოთა კავშირისთვის ეს იყო მასალა კომუნიზმის შენებლობისთვის ჯერ თავისად პირველ ეტაპზე და მეორე იმპერიალისტური რუსეთის იმპერიალისტური ზახვების განხორციელებისთვის შესაბამისად დღეს როცა საუბრობენ და ვიღაცას ნოსტალგია აქვს რო რუსეთში დაბრუნდეთ არა ქვეყანა და ანგრიეს განსაკუთრებით ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლების მიმართ შევხედოთ რუსეთს რუსეთი იმდენად ძირგამომპალი იყო და ატყუებენ ახალგაზრდებს ატყუებენ ახალგაზრდებს და 80-იანი წლების შუა პერიოდიდან მაღაზიაში უკვე აღარ იშოვებოდა შაქარი კარაქი ტალონებზე იყო ძირითადი სამომხმარებლო პროდუქტები იყო ტალონებზე. აღარ ქონდა ის რესურსი. მოსკოვში, ლენინგრადში იყო. მაინც იქ უცხოელები ტრიალებდნენ. აი გლუბინკას რო უძახით, შიდა რუსეთი. შიმშილო იყო უკვე. აი ტალონებზე იყო ეს ყოველივე და ახლა არის ტალონები არსებობს არქივებში და შეგიძლიათ ნახოთ. ამიტომ ის ნოსტალგია დამთავრდეს უნდა. იმდ რო აღარ არის ის დრო, როდესაც ქართველები ჩავიდოდნენ მოსკოვში, ორ ბოთ კონიაქს მიიტანდნენ გოსპლანში, იქიდან ფონდს დაუშვებდნენ, ამ ფონდს აითვისებდნენ, მე ახლა ქვია ამას 10 კაცი, მაშინ სხვა სახელი ერქვა და შესაბამისად უკან დაუბრუნდნენ მე ფულის სახით. დამთავრდა ისე ვერ გაძლო საბჭოთა სისტემა. ვერ გაძლო ის საბჭოთა სისტემა. და რო ვერ გაძლო, ამის ნათელი მაგალითია თუნდაც ცხინვალის რეგიონი, ოკუპირებული ცხინვალის რეგიონი, სადაც ვერ არეგულირებს ვერაფერს. აფხაზეთშია პრობლემები შექმნილი. რატომ? იმიტომ რომ არ ყოფნის ის ეკონომიკა ასათვისებლად. შესაბამისად, ამ საკითხებზე ღია დისკუსიებია საჭირო. ამ საკითხებზე დამჯდარი საუბარია საჭირო. ჩვენთან არა, ჩვენთან ისევ და ისევ რა კარგი იყო საბჭოთა კავშირი. ამისნაც ვინმემ რატომ? კონკრეტულად და როდესაც საქართველოს ხელისუფლება არაკეთებს მიზანმიმართულ პოლიტიკურ სულებს იმისთვის რომ ახალგაზრდებისთვის ეს საკითხები იყოს გასაგები ბუნებრივია ეს ქმნის ნოყიერ ნიადაგს იმისთვის რომ აგენტურა მიმუშაოს და ფრაგმენტულად Facebook-ის მესეჯების დონეზე გამოვიდეს ეს ინფორმაცია აი როდესაც პარტიებზე ვსაუბრობდით მე ყოველ შემთხვევაში ვეძებ მაქს სურვილი ამა თუ იმ პოლიტიკური პარტიის თუ პოლიტიკური ლიდერის კონცეპტუალური ხედვას გავეცნო ამა თუ იმ საკითხებთან დაკავშირებით. თქვენ ვერ ნახავთ პოლიტიკური პარტიების ლიდერთა წერილებს კონცეპტუალურ საკითხებთან დაკავშირებით. ყველაფერი დავიდა Facebook-ის მესეჯებამდე და თუ ამას აკეთებს ცივილიზებული სამყაროს პოლიტიკური ლიდერები ისინი დოკუმენტის სახით ჯერ ვრცელ მასალას წარმოადგენენ. უბრალოდ იმის კითხველი არსებობს ქვეყანაში და იმაზე აღარ საუბრ დროს არ კარგავენ, იმიტომ რომ ეს თქვენ ახლა უყურებდით თუნდაც დებატებს ამერიკაში იქნებოდა თუ სხვა ქვეყნებში. სადაც კონცეპტუალური ხედვებია წარმოადგენილი, სხელტანიანი პროგრამებია წარმოადგენილი ყველა უნდარო საკითხებთან დაკავშირებით, დაინტერესებული ადამიანები ამას ეცნობიან. და Facebook-ის თუ Twitter-ის მეშვეობით უბრალოდ მოკლე შეტყვინებინებები მიდის თეზისების სახით. ჩვენთან არ ხდება, მე ყოველ შემთხვევაში ვერ ვნახე პოლიტიკური პარტიების ლიდერ ხელისუფლების პროგრამა ვერ ვნახე. ზოგადად არის საუბარი რომ კეთილდღეობა იქნება. როგორ იქნება ეს კეთილდღეობა კონკრეტულად მითხარი, აბა როგორ წარმოგიდგენია? მაგრამ როდესაც შენ არ ხარ მზად კონკურენციისთვის და დაწევ დაბლა აი ამ ინტელექტუალურ დონეს, იმიტომ რომ შენ არაკონკურენტუნარიანი ხარ.
აი იქ შემოდის მე უკვე რუსული დაზვერვა შესაბამისად და ისიც ერთვება ამ საკითხებში და თავის იმდენი რესურსი კი შეჭარჭა რუსეთს რომ საქართველოს ფეისბუქი აკონტროლოს და საქართველოსი აგენტურა შეინარჩუნოს. ისევე როგორც აგენტურასთან დაკავშირებით კიდევ ერთი დეტალი მინდა თქვა რომ სადაც ხშირად არის ჩვენთან ასეთი მოსაზრება რომ ამერიკა მართავს საქართველოს რომ ამერიკის ელჩი იძლევა დირექტივებს პირველი რომელ ქვეყანაშიც ამერიკა შევიდა პირველი ყველა ქვეყანაში ეს იყო ლუსტრაციის კანონი რაც გააკეთეს აღმოსავლეთ ევროპის ყველა ქვეყანამ მიიღო ლუსტრაციის კანონი პირველი რაც გააკეთა შეზღუდა რუსელი აგენტურის მუშაობა იმ ქვეყნების ტერიტორიაზე. რამდენადაც ეს შესაძლებელი იყო. საქართველო არის ამ კუთხით გამონაკლისი. ჩვენ ამ ხნის განმავლობაში მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ყველა ხელისუფლება თითქოს პროდასავლურ კურს აცხადებს, არ მიღებულა კანონი ლუსტრაციის შესახებ. არ შეზღუდულა ლუსტრაცია არ შეზღუდულა აგენტურული საქმიანობა საქართველოში. აი ეს ნათლად მეტყველებს იმ გარემოებაზე, რომ საქართველოს ყველა ხელისუფლება სამწუხაროდ არ დგამდა იმ ნაბიჯებს, რომელიც შეზღუდავდა საქართველოში სხვა ქვეყნის აგენტურის საქმიანობას. მაგრამ ფართო პროპაგანდირდებოდა ის, რომ აი ამერიკის ელჩი მართავს ქვეყანას. კიდევ ერთი მიმართულება ჩვენთან ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ დაუშვათ უმცირესობების უფლებების დაცვაზე, LGBT უფლებების დაცვაზე, სხვადასხვა უმცირესობების უფლებების დაცვაზე და საუბრობთ, რომ ეს არის მსოფლიო პროცესი, რომ ამ პროცესის მებაიგრახტრი არის თავისუფალი დასავლეთი. და თითქოს ტელევიზორში ხედავთ კიდევაც რა, ამ სიტყვების სიმართლეში თითქოს დარწმუნებულის ვართ, იმიტომ რომ ტელევიზორში ხედავთ გამოსვლებს რომში, პარიზში, ამერიკაში, როგორ იცავენ LGBT-ს უფლებებს, ხედავთ ამსტერდამში რაღაც პარადებს და აი ქმნიან იმ განსტას, რომ აი ეს სოფლიო პროცესია. და საქართველოს თუ უნდა გადადგას ნაბიჯი ამ მიმართულებით, მაშინ ამ პროცესს უნდა აყვეს და მანაც პრიორიტეტად დაისახოს დეკრიმინალიზაცია ნარკოტიკების, თუმცა რა იგულისხმება მაშინ ბოლომდე არავინ არ არის გარკვეული, უმცირესობების უფლებების დაცვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ლოგიკა თითქოს არის ამაში. უბრალოდ ხელისუფლებასაც და აი ამ ყოველივეს თავკაცებსაც ავიწყდება ერთი პატარა ნიუანსი, რომელშიც იშიფრება მათი თავარი ინტერესი. ნიუანსი გახლავთ ის, რომ დასავლეთში ეს პროცესი რომ მიმდინარეობს დღეს, წინ მას სხვა პროცესები უძღოდა. როდესაც მარტინ ლუთერ კინგი შავკანიანი მოსახლეობის ინტერესებს იცავდა, იქ არცეთი ესაკითხი არ დაუყენებია. რატომ? იმიტომ რომ ცივილიზებული ნორმალური საზოგადოება თავის განვითარებას აწყობს იმ ჯგუფების ინტერესების შესაბამისად, რომელიც ყველაზე უფრო მეტად საჭიროებს იმ მომენტში დაცვას. და აქედან გამომდინარე, იდგა მოსახლეობის 40%-ის მინიმუმ ინტერესი, რომ ქონოდათ აფროამერიკელებს იგივე უფლებები, რაც თეთრკანიანებს. და ეს უფლებები მათ დაიცვეს და მოიპოვეს. უფლებები ჰქონდათ, რომ ქალეს საარჩევნო იბრძოლეს ამისთვის და ქალეს მიეცა საარჩევნო უფლება. და მე მინდა შევახსენო, რომ ჩვენ უფრო წინ ვიყავით. იყო პერიოდები, არაბაზარო ამბობ, რომ 918-ში
არა მარტო ქალებს არჩევანის უფლება ჰქონდა, თვითონ იყვნენ არჩეულები და კიდევ უფრო მეტი 905 წლის გურიის რესპუბლიკაში ქალებს არჩევანის უფლება ჰქონდა, ამ ხრივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი პირველები ვართ ქართველები. მაგრამ ქალთა უფლებებს რო იცავდნენ იქ ტრანსგენდერებზე, მაშინ არ იყო საუბარი. ანუ იმის და მიხედვით, ჯერ ჩამოყალიბდა უფრო დიდი ჯგუფების ინტერესების დაცვის მექანიზმები და შემდგომ უკვე წავიდნენ მცირე-მცირე ჯგუფების ინტერესების დაკმაყოფილებაზე. და როდესაც დასულია უმრავლესობის უფლებები, როდესაც გარანტირებულია მათი რელიგიური თუ სექსუალური ორიენტაციის გამოხატვის საშუალებები, უკვე პრობლემა აღარ დგება მოგვარება ამ საკითხების. შეიძლება რაღაც ფორმით ეს ყველაფერი დარეგულირდეს. მაგრამ მაშინ, როდესაც, და მე ამ ხალხს მინდა აქტივისტებს და იგივე ხელისუფლებასაც, რომელიც ამ აქტივისტებს თითქოს ებძვის, იმას გასაგონად თქვა, რომელ დეკრიმინალიზაციის, ნარკოტიკების დეკრიმინალიზაციის საუბრობთ, როცა სასამართლო არ აქვს დამოუკიდებელი. რომელ ადამიანის უფლებებზე, უმცირესობის უფლებებზე მე საუბრები, როცა თვითმმართველობა არ აქვს ქვეყანაში. ანუ ის ხალხმა, რომელიც გამოდის და იზახის, რომ რაღაცა შევიტანოთ ჩვენ დეკრიმინალიზაციის თემასთან მიმართებაში, ის ადამიანები არ იბზვიან უმთავრესზე, რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი. რომ ჩემი ბედი ვანდო სასამართლოს, რა მნიშვნელობაა კანონში რა შავწერ, რამდენ გრამზე მეკუთვნის სიხე, თუ მოსამართლე არ არის დამოუკიდებელი და რომელსაც შეუძლია პოლიციის მიერ ჩაწერილი 5 გრამის ნაცვლად 500 გრამზე თვალი დახუჭოს და მომისაჯოს სიხე. აი ეს ლოგიკა ამიხსნას ვინმე. აი რადგანაც ამას ლოგიკა ყოველ შემთხვევაში მე ვერ ვხედავ, ხა შეიძლება ვიღაცას აქვს, ყოველ შემთხვევაში მე არ მომისმენია. ჩემით ვერ მივედი ამ დასკვნამდე. ერთადერთი დასკვნა, უბრალოდ აქ ხდება იგივე ბოლშევიკური მეთოდის გამოყენება. როდესაც ლენინი და მარქსი საუბრობდა იმაზე, რომ პროლეტარიატი არის რევოლუციის ძირითადი მაორგანიზებელი და შემდგომ მარქსიზმ დააყენა საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა უმცირესობა ეს არის რევოლუციური მამოძრავებელი კლასი, აი ამ ბოლშევიკების აი ამ სწავლების გაგრძელება, რომ უმცირესობის ეს ჯგუფები გამოყენებული იქნას ანტისახელმწიფოებრივი რევოლუციებისთვის. არა ის, რომ მათ აღელვებთ ამ უმცირესობის ჯგუფების უფლებების დაცვა. არა, ეს მათ არ აღელვებს. მათთვის თავარია ერთის მხრივ გამოყენებული იქნას ეს სახელმწიფოს შერყევაში, სახელმწიფოს ქაოსის განხორციელებაში, რომ არამდგრადი ვითარების შექმნაში და მეორე, ზოდა ფულის ვიშოვოთ. იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან ამ ადამიანებმა, რომელ კედელზე უნდა დააკაკუნონ, რომ იქიდან წამოვიდეს გრანტი. ნახევარი თბილისი რო გაწყვიტეს რუსთაველზე, მაგალითად ბრიჯიტ ბარდოს ხმა არ მოუღია. მაგრამ თბილისში ერთი უპატრონო ძაღლს რომ ჯეროვნად არ მოექცნენ, ეს ინფორმაცია რომ მივიდა ბრიჯიტ ბარდონდე, აღშფოთებულმა წერილი გამოაგზავნა ლამის ანათემას გადაგვცა მთელი ქართველი ერი. რატომ? იმიტომ რომ ბრიჯიტ ბარდოს არ აინტერესებს შენი პოლიტიკური თემები, საზოგადოებრივი თემები, მას აინტერესებს და ის ასე ვთქვათ პროფესირდება ცხოველთა უფლებების დაცვაზე და ნებისმიერ გამოვლინებას. არა აქ მისთვის სად იქნება, ის ამაზე ირეაგირებს. აი ამ ხალხმა ისწავლა რომელ კარებზე დააკაკუნოს, სად დააკაკუნოს, როგორ აღაშფოთოს ის ადამიანები. ისევე როგორც მიიღონ ფული, ისევე როგორც მაგალითისთვის მოვიყვან, დაუშვათ ერთი პერიოდი დაძლევდნენ იეღოველებს და ერთდროულად ხდებოდა ისე, რომ იეღოველები თავისი წიგნებით, ქართველი პატრიოტები თავისი მუშტებით ან სხვა რამ უფრო ძლიერი იარაღით და რუსთავი ორი უცებ აღმოჩნდებოდა ერთ ადგილას, როგორ ცემენ ესენი ამას, როგორ წვავენ წიგს, ყველანი კმაყოფილი იყო. ყველანი კმაყოფილი იყო, აი ცნობილი იმის არ იყოს, სადისტი და მაზოხისტი რო მიტინგზე ერთად გავიდნენ და ერთმა მეორე დაარბია და ორივე რო კმაყოფილია, სადისტიც და მაზოხისტიც. ზუსტად ასეთივე ფორმით ეს პატრიოტად ინარჩუნებდა ის დაჩაგრულად მაშინ, როდესაც არსებობს
მარტივი გზა, ყველა ქვეყანაში, ცივილიზებული ქვეყანა წავიდა ამ გზით. ყველგან აგზალულია პროზელიტიზმი. ანუ ამა თუ იმ რელიგიური მიმართულების ხელოვნურად და ძალით გავრცელება. რეგისტრირებული არის 300 ეღოველი, შემოვიდა 301 წიგნი. ეს არის კანონის უხეში დარღვევა, შესაბამისად ჩამოვარდვი. ჩემგან დამოუკიდებლად შემომივარდა სახში და დამიწყო, კიდა გესაუბრო ჭეშმარიტ ღმერთზე. რამოდენიმე ფაქტი დააფიქსირე, მოთხოვე პასუხი და ამ ფაქტების ჯამით შენ შეგიძლია რეგისტრაციიდან მოხსნა ისინი. და ცივილიზებული სამყარო იქნება შენს გვერდით. მაგრამ შენ როდესაც წიგს ვა, შენ როდესაც ვიღაცას არბევ, ის ქვეყნებიც კი, სადაც იეღოველთა სექტა არის აღძალული, საქართველოს მოქალაქეთა ამ მოქმედებას აპროტესტებდა. რატომ? იმიტომ რომ ფორმა შესთავაზე ისეთი, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერი წიგნის დაწვა ასოცირდება გერმანიის იმ შავბნელ პერიოდთან, როდესაც წიგნებს წვავდნენ. ამიტომ ცივილიზებულ საქართველოს ეს არ ეკადრება. შესაბამისად, მსგავსი მრავალი სხვა საკითხები მინდა შევეთქვა განსაკუთრებულად დაუშვათ დამოკიდებულება საქართველოს ეკლესიის მიმართ. აი დღეს არის საუბარი ამ 25 მილიონ ყადაღებულ 25 მილიონთან, არის საუბარი რუსეთის ეკლესიის გავლენებზე საქართველოს ეკლესიაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შევთანხმდეთ და ავირჩიოთ სოფლიო პრაქტიკა. სოფლიო პრაქტიკა, ავირჩიოთ დემოკრატიული ქვეყნების პრაქტიკა. ავიღოთ ევროპის ქვეყნების პრაქტიკა, სადაც არსებობს ცნება დომინანტი რელიგია და ყველა საერთაშორისო დოკუმენტში, ყველა რეკომენდაციაში, ეს იქნება ეუთოს რეკომენდაცია თუ სხვა, წერია ამა თუ იმ ეკლესიას უნდა ეკავოს ის ადგილი საზოგადოებრივ ცხოვრებაში, რომელიც მან თავისი ამ ერის ისტორიის განმავლობაში თავისი მდგომარეობით დაიმსახურა. ანუ რომელმაც მონაწილეობა მიიღო ამ ერის ღირებულებათა და სისტემის ჩამოყალიბებაში, ამ ერის სახელმწიფოთ ჩამოყალიბებაში, ამ ერის კულტურის ჩამოყალიბებაში და ამის და მიხედვით უნდა მოხდეს სახელმწიფოს მხრიდან მათი დაფინანსება არა ძველი წარმატებული საქმიანობისათვის, არამედ იმისათვის, რომ ეს საქმიანობა მათ გააგრძელონ. ღირებულებათა სისტემა ხო მუდმივ განვითარებას მოითხოვს, ტრანსფორმირებას მოითხოვს. შესაბამისად, ოდესღაც შექმნილი ეს პარამეტრები დღესაც ხო საჭიროებს თანამედროვე ეტაპზე რებრენდინგს უძახიან თუ რაღაც ახალი ენაზე გადათარგმნას თუ ახალ ვითარებაზე მისადაგებას. ამიტომ ის დღეს უნდა მუშაობდეს ამ საკითხებზე. მაგრამ იქვე არის აღნიშნული, რომ არც ერთი სხვა არ უნდა დაიჩაგროს. ამიტომ ჩვენთან რაღაც კეკლუცობთ. ჩვენ კეკლუცობთ. და ვსაუბრობთ და სხვადასხვა ამ მხრივ ეკლესიის ძალიან ბევრი წარმომადგენელი რაღაც ისეთ იშმუშნება, რომ როგორ მოვითხოვო. დიახაც უნდა მოითხოვონ ეს. ეკუთვნით. რაც მათ ეკუთვნით, ეს უნდა მოითხოვონ. არა იმიტომ, რომ ეს მათ ჭირდებათ. ეს ერ ჭირდება. როგორც მაგალითად ვსაუბრობთ ამ საკითხებზე, ეს 25 მილიონი უკაცრავად არის გაწერილი თითქოს როგორც მიყერებული ზარალი საბჭოთა სისტემის დროს. მიყერებული ზარალი, ზანაზღაურება, ეს არის ერთჯერადი აქტი. უნდა გაიწეროს ეს ზარალი და შესაბამისად სახელმწიფო უნდა აიღოს ვალდებულებად და გეგმა ზომიერად იმის და მიხედვით ბიუჯეტი როგორ ეყობა, უნდა დაუბრუნოს მას, მაგრამ ეს არის ერთჯერადი აქტი. ხოლო რაც შეეხება მუდმივ დაფინანსებას, ეს სწორედ იმ რეკომენდაციების შედეგად, რა როლსაც ესა თუ ის ეკლესია თამაშობს ამ ერის ცხოვრებაში. ამიტომ, როდესაც მოსახლეობის 90% ამბობს, რომ მართლმადიდებელი ეკლესია ვარ, მაგრამ ერთმანეთის მრევლი ვარ, შესაბამისად, იგივე ძალადობის წინააღმდეგ, იგივე ნარკომანიის წინააღმდეგ, იგივე სხვა საკითხების წინააღმდეგ, ეფექტური არ იქნება, რომ საქართველოს ეკლესიამ თავის მრევლს უქადაგოს ამის შესახებ? ანუ ფული უნდა მისცე იმ სახელმწიფო ამოცანების შესრულებაში,
როდესაც დაუშვათ იგივე თბილისში არსებობდა ნარკოდამოკიდებულების ცენტრი, სადაც ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის ცენტრი. და ბევრი სხვა რამ, სხვისგან ნათქვამი შეიძლება არ მიიღოს ამ ადამიანმა ეკლესიისგან, რომელსაც ენდობა, ეფექტურად გამოიყენე ეს შესაძლებლობა და ამისთვის უნდა დააფინანსო. ისევე როგორც 25 მილიონზე როცა არის საუბარი. თითქოს არიციან ეს ფული სად მიდის. ეს ფული იხარჯება სწორედ საგანმანათლებლო პროცესებში. მაგალითები შემიძლია მოვიყვანო, მაგალითად ხიჭაურის უნივერსიტეტი ზემო აჭარაში, სადაც სახელმწიფო ეროვნული გამოცდებით მოხვედრილი ადგილობრივი მოსახლეობის დაფინანსება ხდება. ანუ ის სადღაც სხვაგან კი არ მიდის და თქვენ ახლა ხვდებით მე საიტკენ მაქვს მიმართულება, თურქეთში კი არ იღებს თუ სხვაგან ქვეყნიდან კი არ, არამედ იღებს სწორედ საპატრიარქოს დაქვემდებარებული უნივერსიტეტში იღებს განათლებას და ხდება სტიმულირება. ისევე როგორც შეიძლება ვთქვა, რამოდენიმე სკოლა არის თბილისშიც. აი პრობლემები აქვს, მაგალითად სკოლა არის ლოტკინზე არის, სადაც სწავლობს ზემო აჭარიდან, თურქეთიდან, ფერიედნიდან წამოყვანილი ბავშვები, მუსლიმი ქართველები, რომლებიც სწავლობენ წმინდა თამარ მეფის სახელობის სკოლაში. გვერდზე უდევს ყურანი, არავინ არ ეხება მის რელიგიურ აღსარებლობას და ის მონაწილეობს ქართულ პროცესებში. და ბევრჯერ მინახავს ეს ბავშვები 9 აპრილის მემორიალთან ღამე, ბევრჯერ მინახავს 25 თებერვალს კოჯორში. ეს ბავშვები ქართული ცნობიერებით იზრდება და აღლა მისი აღსარებლობა მისი პირადი საქმეა, აქ ზალდატანება შეიძლება და აი ამ ზგავს მიმართულებებს პრობლემები ექნება. ამიტომ საზოგადოების ვალი არის, რომ ჩვენ გავაცნობიეროთ ეს პრობლემები, რომელიც ჩვენ წინაშე დგას და მით უმეტეს, როდესაც მისი უწმინდესობა საუბრობს იმაზე, რომ ცოტა პესიმისტურად არის განწყობილი მომავლის მიმართ, ეს არის განგაშის ზარი. თითოეულმა ჩვენგანმა უნდა მოახერხოს და მოძებნოს ის ზალა, რომელიც შეძლებს რომ ეკლესიასთან ერთად აი ამ უდიდესი მისიის შესრულებას, რაც დღეს ჩვენ ქვეყანას ჭირდება და იზოლებას ხელისუფლებაზე, რომ მან ითანამშრომლოს ეკლესიასთან. ითანამშრომლოს, რადგანაც მოსახლეობის 80%-ზე მეტი შეიძლება ვთქვათ საერთო ზრუნვის ობიექტები ვართ. ეკლესია ზრუნავს ჩემ სულიერებაზე, მე როგორც ეკლესიის შვილი, ხოლო სახელმწიფო როგორც მოქალაქე, მე ჩემზე უნდა ზრუნავდეს და მე სახელმწიფოზე. ანუ ერთ ადამიანში მრევლის და მოქალაქის ჰარმონიული შერწყმა არის სწორედ ის საფუძველი, რომელიც სახელმწიფოს გამოიყვანს ამ უდიდესი კრიზისიდან. ამის გამო უნდა მოხდეს ეს თანამშრომლობა. ჩვენს გამო უნდა მოხდეს ეს თანამშრომლობა და სამწუხაროდ საქართველოში არც ერთ ხელისუფლებას არ უთანამშრომლებია საქართველოს ეკლესიასთან. ჩვენი ამოცანა არის, რომ ფულის გადახდას როგორ არის, რომ ეს ფული უფრო მეტად მიმართულია იქითკენ, რომ მათ ძალიან კარგად იციან საზოგადოების დიდი ნაწილის პოზიცია და დადებითი დამოკიდებულება და რეიტინგი ეკლესიის მიმართ და ეკლესიის რეიტინგი და რაღაც გარკვეულ წილად ამით გამოხატავენ თავის თითქოს და კეთილგანწყობას. მაგრამ თვითონვე უკეთებენ მე ორგანიზებას იმ პროცესებს, რომელიც ეკლესიის წინააღმდეგ მიდის. და პასუხისგებლობა უნდა აიღოს ხელისუფლება ამ პროცესებზე. დღეს ახლა უბიწო ჩასახულის როლს ხელისუფლება არ უნდა თამაშობდეს და არ უნდა ამობძვრას საზოგადოებაში მრავალი არსებობს. არა ბატონებო, ის პარტიები, მკვდარი პარტიები რომ მოიყვანენ პარლამენტში და მერე პარლამენტიდან რომ აგინებენ ეკლესიას, კეთილი ინებეთ ეს შენი პასუხისგებლობაა, იმაზე აგე პასუხი. როდესაც შენ აქ მაქსიმალურად ვთილო პრივილეგირება გაუკეთო ამა თუ იმ ტელეკომპანიას, ამა თუ იმ პარტიას, ამა თუ იმ არასამთავრობოს და ის არასამთავრობო, ის ტელევიზია თუ ის პარტია ებძვის ეკლესიას, ეს შენი პრობლემა არის. ეს შენი პრობლემა არის და პასუხისგებლობა შენ მოგეკითხება ამაზე. ისევე როგორც დაუშვათ ყველაზე დიდი ბოლო პერიოდის ყველაზე დიდი დარტყმა, როგორიც არის ციანიდის თემა, როდესაც პროკურორმა და პრემიერმა გამოაცხადა, მიგვანიშნა სულ ყველას, რომ მის უწმინდეზობაზე ხდებოდა
თავდასხმა სინამდვილეში მერე საქმე სულ სხვა მოტივით ყოფილა და სულ სხვა მიტყოფილა აღზრული. აი ეს ყოველივე არის გამოვლინება ხელისუფლების მხრიდან ეკლესიის წინააღმდეგ მიმდინარე ბრძოლისა და საზოგადოება უნდა აგზნობინოს ხელისუფლებას რომ დაგინახე ვიცი რომ ამას აკეთებ დაანებე მსგავს ანტისახელმწიფოებრივ საქმიანობას თავი. შეფასება მინდა თქვენგან თუ შეიძლება აი პატრიარქის ამ ბოლოდროინდელი განცხადების რითია გამოწვეული ასეთი პესიმისტური განცხადება პირველად გააკეთა ჩემს მეხსიერებაში პატრიარქმა მსგავსი განცხადება ყოველთვის გაცილებით ოპტიმიზმით იყო ახსავსე პატრიარქი აი ამის შეფასებას გთხოვთ მოკლედ და ამით მოურჩა მისი უწმინდეს შეიძლება ამას შედეგი რა მოყვეს პატრიარქის ესეთ განცხადებას ქვეყნისთვის 40 წელზე მეტია მე მაქვს პატივი და ბედნიერება მისი უწმინდესობის გვერდით ყოფილიყავი ყოფილვარ ყველაზე მძიმე სიტუაციებში მინახავს მისი კმედებები და საუბრები 9 აპრილის თემა ვიღოთ 2008 წლის ომის დროს როდესაც შევიდა ოკუპირებული ტერიტორიაზე და ჩვენი მებრძოლების გადმოსვენებაში პირადად მიიღო მონაწილეობა თუნდაც სხვა დღეებშიც მე ბევრი ისეთ მძიმე ვითარებაში მინახავს მისი უწმინდესობა და არასოდეს მას იმედის ნაპერწკალი თვალიდან არ გაქრობია და იქით მოგვიწოდებდა ყველა ჩვენგანს რომ ეს არ არის ბოლო რომ ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვეთ რომ ეს ყველაფერი იმითო კეთდება რომ უფალი უკეთესისთვის გამზადებს რომ უფალი გვაძლევს ძალას იმისთვის რომ ჩვენ ჩვენი მიზნისკენ წავიდეთ და ახლა როგორც ჩანს მან სხვა გზა ვერ ნახა გარდა იმისა რომ ზარი შემოეკრა კანგაში ზარი შემოეკრა. კანგაში ზარი შემოეკრა, რომ პროცესი ძალიან ღრმად შევიდა ჩიხში. სხვადასხვაის ესეც არ არის შემთხვევითი, თქვენ გახსოვთ იგივე თუნდაც დამოკიდებულება ქართველ ემიგრანტებთან, როდესაც ის წლების განმავლობაში საუბრობდა იმაზე, რომ ჩამოდით და შარშან გააკეთა განცხადება, რომ ჯერ ნუ ჩამოხვალთ, ჯერ თავი შეიკავეთ. აი ეს არ არის ემოციის ფონზე გაკეთებული განცხადება. ეს არ არის რაღაც წამიერი, ესე ვთქვათ, ესეთი პესიმიზმის გამოხატულება. არამედ უწმინდესმა სხვა გზა ვერ მოძებნა იმისა, რომ ჩვენ ცოტა შევენჯღრიეთ, ასე ვთქვათ, და შევეჯანჯღარებინეთ უბრალოდ და აქედან გამომდინარე, ახლა ყველაზე ავტორიტეტულმა, ყველაზე ღვაწმოსილმა ყველას რო ეჭვი არ გვეპარება მის სიბძნეში და გამოცდილებაში, რადგანაც ინება, რომ ასეთი დიდი ზარი შემოეკრა. განგაშისა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ დღეს ამას ეგეთ უნდა ვისხდეთ, ჯგუბ-ჯგუბად თუ ცალ-ცალკე ფიქრობდეთ, როგორ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან, სად არის ჩემი ადგილი, კონკრეტული ადამიანის, სასულიერო პირის, მრევლის, ერისკაცის ადგილი, სახელმწიფო მოღვაწის ადგილი ამ პრობლემების მოგვარებაში. ამის ნაცვლად რომ ამაზე გვეფიქრა ფაქტობრივად მივიღეთ ახალი ტალღა ანტიეკლესიური ქმედებებისა ახალი სატელევიზიო გადაცემები ამა თუ იმ ტელეკომპანიებში ახალი განცხადებები ეკლესიის საწინააღმდეგოდ გძნობს რომ აი ეს დიდი ბრძოლა ბოროტი გძნობს და დოსტოევსკის აქვს ძალიან კარგი ფრაზა ეშმაკი ებრძვის ღმერთს და ბრძოლის ადგილი ადამიანის გულიაო. სწორედ ჩვენი გულებისთვის მიმდინარეობს ბრძოლა და გძნობენ რა იმას რომ ადრე თუ გვიან ეს შემოკრული ზარი მოვა თვითონ ჩვენგანამდე და ჩვენ მოვძებნით ერთმანეთთან მისასრულ გზას და ერთობლივად მოვაგვარებთ ამ პრობლემებს და დასწრებაზე არიან რომ ჩვენ ეს სანამ მოვასწრებთ ამას და სანამ გავინძრევით რომ იქნე ბოლომდე მიიყვანონ მათ საქმე მე მინდა შევერთე მის უწმინდესობას და საზოგადოებას ვუთხრა რომ მართლა სანგაშო თქვა საქმე და თვითონ ჩვენგანი დაფიქრდეთ რა პასუხს ვაძლევთ უფალს რა პასუხს ვაძლევთ ჩვენ შთამომავლობას და საერთოდ მთელი ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ ადამიანი როგორც ყოველდღიურად როგორც პიროვნებას ისე გვაყალიბებდა დღეს ამ პიროვნებას თუ არ ბოლომდე დასრულებულები ჩვენ გვერდი დაუდგეს მას არ ჭირდება არც ეკლესიას არ ჭირდება ჩვენი გვერდზე დგომა, ეს ჩვენ გვჭირდება ჩვენი მომავლისათვის და ჩვენი შვილებისათვის.